დავიწყოთ ნელა ჩვენი ჩართვა. მე რა რომ სახში არ ვარ და შესაბამისი აღჭურვილობა არც სახში, არც ოფისში. შესაბამისად მოწყობილ ადგილას არ ვარ, მაგრამ სამაგიეროდ მთელი ჩემი ცოდნით, მონდომებით, გულითა და სულით თქვენთან ერთად ვარ და ოკეი, აი მარიამს ხედავ უკვე. მოდი მომწერეთ როგორ ჩანს, როგორ ისმის. და მე მანამდე კი ვიტყვი, რომ ესე იგი ფურჟომში ვიმყოფები ახლა, ვისვენებთ, ჩვენ გვაქვს აქ სახლი და მთელი საგვარეულოს ქალები შევიკრიბეთ დედის მხრიდან და შესაბამისად ვისვენებთ. და ბავშვები არის ენ რაოდენობით, ერთი 10 ბავშვია სხვადასხვა ასაკის და უცებ წივილი, კივილი, ღრიალი, ღრიანძელი თუ გაიგონეთ, არ გაგიკვირდეთ, ესე იგი ბავშვები დავრუნდნენ სახლში. ჩემს დას და დეიდაშვილებს ყავთ წაყვანილი. როგორ ხართ, აბა როგორი განწყობა? ზაფხულია, ცხელა, ცხელა, მაგრამ ნუ ამითაც არის კარგი ზაფხული სწორად. ველოდები თქვენგან გამარჯობა. ეკა, როგორ ჩანს, როგორ ისმის? მოდი მომწერეთ, რომ აჰა, თამო, კარგად ჩანს, კარგად ისმისო. მარიმ, მადლობა დიდი ჩემო ძირფასო. დღეს სანამ გადავალთ ძირითად თემაზე, მინდა ესეთი პატარა ტესტი მოგცეთ. ტესტი იმისათვის, რომ გაიგო, მიხვდე, დააფიქსირო, თუ რაზე ფიქრობ შენ. რაზე ფიქრობ შენ, იმიტომ რომ ჩვენი ფიქრები არის ის, რაც ააქტიურებს ჩვენს ემოციებს, ჩვენს წარმოსახვას და შესაბამისად შემდეგ ქმნის ჩვენს მომავალს. ჩვენი ფიქრი, ჩვენი ემოცია, ჩვენი წარმოსახვა ქმნის ჩვენს მომავალს და ეს ფიქრები და წარმოსახვითი სურათები და ემოციები ხდება ხოლმე შემდგომ უკვე ჩვენი რეალობა. გამარჯობა, გამარჯობა ჩემო კარგი. ოკეი, ხო? აბა გინდათ გაინტერესებთ, პატარა ძალიან მარტივია, იოლია, არაფერი სიძნელე. ფაქტობრივად შეიძლება კალამი და ფურცელიც კი არ დაგჭირდეთ, ხო? და ასევე გეტყვით, რომ ფიქრების კონტროლის ტექნიკა ძალიან ხშირად გამიზიარებია მე თქვენთვის ეს ტექნიკა. ხშირად მოგვიცია როგორც ბონუსი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც აქტუალური რჩება ეს თემა, მაინც ძალიან ბევრი კითხვა შემოდის ხოლმე ამ თემასთან დაკავშირებით და შესაბამისად გვექნება ბონუსი გამზიარებლებისათვის, ვინც ამ ვიდეოს გააზიარებს სამჯერ, აი ახლა დასაწყისში შეგიძლია გააზიაროთ, შემდგომ შუაში ვიტყვი როდის და მერე ბოლოში. და მოგწერთ მესენჯერში და მიიღებთ ბონუსს. ნამდვილი გვარი ჩემი არის გოჩელე იშვილი. პირველად მოვწარი ლაივსო მაკომ, სასიამოვნოა. ძალიან კარგი. ძალიან ვუფრთხილდები ფიქრებსო, აგელ ელს აგწერს, სწორსაც აკეთებ, კარგსაც აკეთებ. მაშასე, ესე იგი ვიმეორებ, რომ სამჯერ ვინც გააზიარებთ, შემდეგ მოგწერეთ მესენჯერში და ჩვენ გამოგიგზავნით ბონუსად ფიქრების, ცუდი ფიქრების მოშორება და ფიქრების კონტროლი, როგორ არის შესაძლებელი აი ამ ტექნიკას. მანამდე კი გადავიდეთ მოდი ტესტზე, ხო? ესე იგი დავიწყოთ, მზადხართ? პლუსები, პლუსები, პლუსები ჩატში და დავიწყოთ. აბა, მინდა ტესტი, მაინტერესებს ტესტი. ტესტი იმაზე, თუ როგორი ფიქრები გაქვს ძირითადად, როგორი ფიქრები გაქვს. პრინციპში ადამიანმა კი იცი, როგორი ფიქრები გაქვს, ხო? ცუდზე ფიქრობ თუ კარგზე, მაგრამ აი ესე ამ იოლი ტესტით კიდევ უფრო, აჰა, ნინო ხედავ პლუსებს, კიდევ უფრო ნათელი ხდება. მაშასე, პირველი კითხვა. როგორი ადამიანი ხარ შენ? უპასუხე, ხო? აი, როგორი ადამიანი ვარ? Ну, ორი ვარიანტია, ცუდი ან კარგი. ხო? ესე იგი, როგორი ადამიანი ხარ შენ? ცუდი თუ კარგი?
ჯანმრთელი თუ გაწუხებს რაღაც რაღაცეები. ხო? მდიდარი და ფინანსურად მატერიალურად კეთილ დღეობაში მყოფი თუ ღარიბი. აი რას ფიქრობ შენს თავზე, ხო? ესე იგი, ცუდი ხარ თუ კარგი, ჯანმრთელი ხარ თუ გაწუხებს რაღაც, ფინანსური კეთილდღეობა გაქვს თუ ღარიბი ხარ. და ესე იგი უყურეთ. უყურეთ რა ხდება. ძალიან ნიოლი პასუხებია, ხო? თუ კი უპასუხე დიახ. ხო, აი ესე იგი პირველი კითხვა, ხო? როგორი ადამიანი ხარ შენ და კარგი ადამიანი ვარ თუ კი უპასუხე, ესე იგი შენ გაქვს კეთილი ფიქრები. თუ კი ფიქრობ, რომ კეთილი, კარგი ადამიანი ხარ, ესე იგი გაქვს კეთილი და კარგი ფიქრები. თუ კი უპასუხე, რომ ცუდი ადამიანი ვარ, ხო? შესაბამისად, შენ გაქვს ბოროტი, ცუდი აზრები, ხო? თუ კი უპასუხე, რომ ჯანმრთელი ადამიანი ვარ, ხო? ესე იგი, შენი აზრებიც არის ჯანმრთელი და ისინი გიქმნიან ამ ჯანმრთელობას. თუ კი უპასუხე, რომ რაღაც რაღაცეები მაწუხებს, ესე იგი შენი ფიქრები ხდის შენ ამ ავადმყოფობას გიქმნის, ხო? გაავადმყოფებს შენივე ფიქრები. აბა დაფიქრდით ამაზე. ესე იგი, თუ უპასუხე, რომ მე ვარ მდიდარი, მე მაქვს მატერიალური კეთილდღეობა, ხო? ესე იგი შენ ფიქრობ ამ კეთილდღეობაზე, შენ ფიქრობ იმაზე, თუ როგორ დაიმკვიდროთ ეს მატერიალური კეთილდღეობა, როგორ შეინარჩუნო, როგორ გაამრავლო. ხოლო თუ შენ უპასუხე, რომ ხარ ღარიბი, ეს იმას ნიშნავს, რომ ფიქრობთ სიღარიბეზე. და თქვენი ფიქრებით ქმნით ამ სიღარიბეს. უყურეთ რა საინტერესოა. ეს არის ეს მარტივი ტესტი არის ნაპოლეონ ჰილის წიგნიდან, რომელსაც ახლა ვკითხულობ, რომელიც ჩემმა კოუჩმა მომცა და მირჩია დამავალა მისი წაკითხვა და რომელთანაც მე გავდივარ კურს ცხოვრების ბალანსის კოუჩინგი. ხო? და ჩამძირფასებო გეტყვით, რომ ეს ვიდეო არის მცირე ნაწილი დიდი პროგრამისა, რომელსაც ეწოდება მუდმივი ძრავა, არტ კოუჩინგი, ენერგიის უშრეთი წყარო. ესეთი პროგრამა მიმდინარეობს ახლა დახურულ ჯგუფში და ამ პროგრამის პატარა ნაწილებს ასე ღიად გაგიზიარებთ ხოლმე. შეიძლება დაინტერესდეთ და მოგინდეთ ამ პროგრამაში ჩართვა, მაგრამ ახლა ეს არ არის შესაძლებელი. თუმცა სადღაც ასე სექტემბრის ბოლოს განმეორებით იქნება, მომდევნო ნაკადი შეიკრიბება და თუ კი დაინტერესდით, შეგიძლიათ წინდაწინ ჩაინიშნოთ თარიღი, დაიჭიროთ თადარიგი მაქსიმალური ფასდაკლებით და ბონუსის მიღებით, ახლავე დარეგისტრირდეთ. ამისათვის მოგწერეთ იმაში მესენჯერში, ხო? მოგწერეთ მესენჯერში. ფოთ შორის ამ პროგრამის მონაწილეებიც გესწრებიან, ვინაიდან ხო პროგრამის ვიდეოა, ეს ვიდეო ნაწილია ჩაულებრივი მოქმედი, ნიშნელოვანი და ნიშნელოვანი ვეღარ მოვიგონე. გავაზიარეო ლილემ, ლილე მოგწერეთ მესენჯერში, IBL აკადემიის მესენჯერში, ხო? და უყურეთ, ჩვენ უკვე ვიმუშავეთ წინა ნაწილში, წინა რამოდენიმე ვიდეო, რამოდენიმე ლაივი იყო და ჩვენ ვიმუშავეთ ცხოვრების მისიის, მთლიანი ცხოვრების მისიის, მთლიანი ცხოვრების მიზნის აღმოჩენაზე. ეს ერთი. შემდგომ აი ამ მისიიდან და მიზნიდან გამომდინარე ჩვენ ვიმუშავეთ ერთი წლის, აი ერთ წელიწადში რა შედეგები მინდა რომ დავდო. აი ამაზე. შემდეგ ამ ერთი წლის მიზნიდან გამომდინარე ვიმუშავეთ ორი წლის შემდეგ რა. ბოდიში, ორი კი არა, წლის კი არა, ორი თვე შუალედური, ხო, აი დღევანდლიდან ორი თვე შემდეგ რა შედეგები უნდა დავდო, რომ შემდეგ, ხო, 10 თვე რომ გავა, ანუ დღევანდლიდან ორი დას გადავეკიდე ამ ორ წელიწადს, ერთი წელიწადი, ხო, შესაბამისად კონდეს საშუალება, რომ
მივაღწიო იმას, რაც დავისახე. და ასევე ჩვენ ვიმუშავეთ მიზნის ფასეულობაზე. ვის გაქვთ აი ასე ჩაშლილად, მოდი მიპასუხოთ, აბა ვის გაქვთ ასე ჩაშლილად თქვენი მიზნები, თქვენი გეგმები, თქვენი სამომავლო, სამიზნე, შედეგები და მდგომარეობები? თუ დაფიქრებულ ხართ, თუ აგიღწერიათ, თუ გაგიწერიათ, მოდი აბა, თუ კი გაქვს გაკეთებული 2 პლუსი, თუ კი არ გაქვს ეს გაკეთებული, შესაბამისად მინუსი ჩატში. აბა ველოდები თქვენს პასუხებს. და ახლა გადავიდეთ მომდევნო ეტაპზე. დღეს იქნება ასეთი უშუალო რეალური მუშაობა მათთვის, ვისაც უნდა თავისი მიზნების მიღწევა, თავის მიზნებზე დაფიქრება და თავისი მიზნების გააზრება, გამატერიალურება. აჰა, მაი მარიამა ალალად დაწერა, რომ არ მიფიქრია ამაზეო და ბევრჯერ მითქვამს ისევ და ისევ და კიდევ გავიმეორებ, რომ თამოს აქვს აგი 2 პლუსი, ძალიან კარგი მიხარია თამო. ოკეი. თუ კი ადამიანმა არ იცი რისკენ მიდიხარ, ხო? მაშინ ვერც ვერასოდეს ვერ მიხვალ იქ და შესაბამისად თუ კი არ აირჩი გეზი, არ გაქვს კონკრეტული დანიშნულების ადგილი, მითითებული, ხო? სადღაც მიდიხარ და შენ თვითონაც არ იცი სად მიდიხარ და მაშინ ნუჩივი ხარ ცხოვრებას, რომ იქ არ მიგიყვანა სადაც გინდოდა, იმიტომ რომ რეალურად შენ თვითონ შენთვის არ გაქვს ეს გააზრებული. აი რამდენ პლუსებს ხედავ და მიხარია ძალიან ძალიან კარგი ჩამოძირფასება. და ბარბარე მინუს, აჰა, 10 პლუსები, ძალიან კარგი. მოდი ახლა მივხედავთ იმისა, გაქვთ ასე დაწვრილებით გაწერილი თქვენი მიზნები თუ არა. ვინც პლუსი დაწერეთ, ხომ მშვენიერი, ვინც მინუსი დაწერეთ, აი ახლა გაქვთ მშვენიერი შანსი, რომ დაფიქრდეთ, თუ რა არის ჩემი მიზანი. აი დიახ, თუნდაც 2 თვეში რა მინდა რომ მქონდეს, რა მინდა რომ გავაკეთო, რას მინდა რომ მივაღწიო, რა მინდა რომ შევიძინო, როგორ რაში წავიწიო წინ ცხოვრებაში, ხო? აი ეს კონკრეტულად ახლა დაფიქრდით, ხო? ძალიან გამეხარდება თუ დაწერთ ჩატში შესაბამისად, თუ აი 2 თვეში კონკრეტულად რა გინდა რომ მიიღო, მიაღწიო, შეცვალო, შეიძინო, დაიმკვიდრო, მიაღწიო, დაწერეთ, ხო? უბრალოდ ბევრი რამე მინდა. ერთი ყველაზე მთავარი, ერთი ყველაზე მთავარი. ადამიანებს ყველას ბევრი რამ გვინდა, ხო? ეს ბუნებრივია, აბა რა, კმაყოფილი კაცობრიობის მომაკვდინებელი სენიო, ჭავჭავაძე მთქო, თუ არ ცდები, ხო? მაგრამ ამავ დროს კი ბატონო, კარგია რომ ბევრი გინდა, მაგრამ აი ამ კონკრეტული ეტაპისათვის, ხო, აი აიღე 2 თვე და ამ 2 თვეში თავარი რაც გინდა, ხო, ის გამოყავი. ოკეი? და რა თქმა უნდა დაფიქრდი, რამდენად ეს შესაძლებელია. აგერ ანი გწეს რომ მინდა კარიერული წინსვლაო, მშვენიერი ანი, დააკონკრეტეთ თქვენთვის, არ არის აუცილებელი ჩატში ამის დაწერა, ხო? დააკონკრეტეთ თქვენთვის, თუ რას ნიშნავს კარიერული წინსვლა, ხო? აი კონკრეტულად რა გინდა, რომ აი არ ვიცი, ამა დამ პოზიციაზე დავინიშნო, რომ ეს და ეს ხელფასი მქონდეს, ან აქადაგ გადამიყვანონ, ხო? და ასე შემდეგ. ბინი შეძენა მინდაო, ხედა, ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაფერი მიღწევადია, დიახ, ხელზე სწორად ამას ვამბობ მეც, გამოცდილება მალაპარაკებს, დიახ, დიახ, ხასია ნამდვილ. და უყურეთ, შესაძლებელია, თუ კი ადამიანს არ აქვს თანხა დაგროვილი და ან არ ვიცი, არ უდევს, ხო, თუნდაც ნაჩუქარი ვიღაცის, ხო, და ასე შემდეგ, თანხა შეიძლება 2 თვეში ვერ იყიდო ბინა, მაგრამ პირველი ნაბიჯი მაინც ამ ბინის საყიდლად, ხო, რაღაცა თანხის დაგროვება, ან ბანკთან მოლაპარაკება და ასე შემდეგ უკვე შეიძლება რომ იყოს გაკეთებული, ხო? 2 თვეში მინდა სუპერ ბუპერ მოვაწეს, რიგო ჩემი საქმე ისე რომ იაპონური საათივით მუშაობდესო, თამუნა
ძალიან კარგი სურვილია. ოკეი. და ჩვენი პროგრამა სწორედ ამაში ეხმარება ადამიანებს, ხო, რომ რეალური მიზანი, ერთის ხრივ რეალური ის, რაც მართლა შენს სულსა და გულს უნდა, მეორეს ხრივ ის, რაც მართლაც მიღწევადია, ხო? და მესამეს ხრივ, რომ გაწერო, გააჟღერო და დაიწყო მისკენ მოძრაობა, ხო? და უყურეთ ახლა გაგიჟღერებთ და თქვენ დაწერეთ პასუხი აი ასეთ კითხვაზე. სინამდვილეში რისი შეცვლა ან რისი შექმნა გინდათ თქვენს ცხოვრებაში? აი ამ მიზნის მიღწევით. სინამდვილეში რისი შექმნა ან რისი შეცვლა გინდა? რის შექმნა ან რის შეცვლა? აბა დაფიქრდით ამაზე. გაცილებით უფრო ღრმა, ვიდრე რაღაცა კონკრეტული მატერიალური მიზანი, ხო? გაცილებით უფრო ღრმა და მინდა რომ ამ სიღრმეებში ჩახვიდეთ, სცადეთ, გაიაზრეთ. მინდა ჩემი ქმრისგან ვიყო დამოუკიდებელი და ჩემ ფინანსები ცხოვრები, მინდა მუშაობა დავიწყო. ოკეი. ძალიან კარგი ჟანა. შესაბამისად დაწერეთ რა ადგილას, ხო, რა თანამდებობა, რა საქმე გასაკეთებელი, რა ანაზღაურებით გაწერეთ ყველაზე სასურველი და შესაბამისად რამდენად რეალურია ეს, ამაზეც დაფიქრდით. თამუნაწერს რომ დისციპლინირებული, თამ როგორ მიხვდებით რომ დისციპლინირებული ხართ, ხო? და ისევ პირველი ყველაზე ესეთი ღრმა და მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც წეღან გავაჟღერე, სინამდვილეში რის მიღწევა ან რის შექმნა გსურთ? კომფორტი და სულიერი სიმშვიდე მაკო. უკეთესობისკენ შეცვლა კონკრეტულად რა, მარიამ, ხო? სინამდვილეში რის მიღწევა ან რის შექმნა გსურთ? ოკეი. და უყურეთ ახლა მეორე კითხვა. რა გაკავებს, რომ ამას ვერ აკეთ? რა გაკავებს, რომ ამას ვერ აკეთ? აბა, ვინც ხართ აქტიურები, მოდი მომწერეთ, რა გაკავებს, რომ ამას ვერ აკეთ? ყოველთვის ვეცადო დავირჩიოთ ისეთი სრული, რომის განხორციელებაც რეალურია. წინა შემთხვევაში იმედგაცრუება გვექნება. უყურეთ შემოძიფასო აბსოლუტურად ყველა სრული რეალურია. ერთის ხრივ ადამიანს რაც შეუძლია რომ წარმოიდგინოს, იმას შეუძლია რომ მიაღწიოს. უბრალოდ ეს არის დროის და ძალისხმევის ამბავი, ხო? ამიტომ თუ კი ვამბობთ კონკრეტულ თარიღს, კონკრეტულ ვადას, ორთვეში რა არის შესაძლებელი, ხო? ფინანსები მინდა, საკუთარი ბიზნესი მინდა, მშვენიერი. სინამდვილეში ეს რისთვის გინდა? ამით რა გინდა რომ შეცვალო, ან რა გინდა რომ შექმნა? ეს იყო პირველი კითხვა. და მეორე იყო რა გიშლის ხელს რომ ამას მიაღწიო? ფინანსები მიშლისო თუ ეს არის პასუხი? ამ ფინანსების შოვნაში, ამ ფინანსების მოძიებაში რა გიშლის ხელს? რა გიშლის ხელს რომ ეს ფინანსები იშოვა და მოიწია? ოკეი. და უყურეთ ძალიან მნიშვნელოვანი ისე მესამე კითხვა. ეს კითხვები მე გირჩევთ რომ ჩაიწეროთ. Ну, პრინციპში ვიდეო დარჩება ღიად და თქვენ შეძლებთ რომ თავიდან უყუროთ, ხო? თუმცა გაუმჯობესია მოიწეროთ ეხლავე და მოიწეროთ ეხლავე და შემდგომ ამ კითხვებზე კარგად კიდევ უფრო ღრმად თქვენს თავთან რომ დარჩებით დაფიქრდეთ, ხო? ვისაც ბონუსის მიღება გინდათ, ფიქრების კონტროლის ტექნიკაში გახსენებთ რომ სამჯერ უნდა გააზიაროთ ეს ვიდეო, სანამ პასუხები მოვა, ხო? და შესაბამისად შეგიძლიათ ახლა მეორეჯერ გააზიაროთ. ფინანსები და დრო. შესაბამისად რა გიშლის ხელს რომ
მოიზიდო ფინანსები და გამოყო ამისთვის დრო. მეშინია რაღაცის გაკეთება შიში გიშლის, ესე კიხავს, ხო? ოკეი, მომდევნო კითხვა. რა შეიძლება შენს ცხოვრებაში, როდესაც სასურველი ცვლილება მოხდება? აბა დაპირდით. რა შეიძლება შენს ცხოვრებაში, როდესაც სასურველი ცვლილება მოხდება? აბა დაწერეთ რა შეიძლება. გამარჯობა ნამიკა. რა შეიძლება შენს ცხოვრებაში, როდესაც ეს სასურველი ცვლილება მოხდება? ბედნიერი ვიქნებიო მაკინე, ძალიან კარგი. სულიერ სიმშვიდეს მივაღწევ თიკომ, აჰა, შენიერი. ოკეი. და უყურეთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კითხვა. იმისათვის, რომ გაჟღერებულ მიზანს მიაღწიო და ეს ცვლილებები მოახდინო ცხოვრებაში, უყურეთ, რა უნარები, რა თვისებები, რა ჩვევები უნდა შეცვალოთ და შეიძინოთ ახალი. ოკეი. აბა დაფიქრდით. იმისათვის, რომ ეს ცვლილებები მოახდინოთ, ანუ სასურველ მიზანს მიაღწიოთ, ხო? რა უნარები, პიროვნული ზრდა, რას ნიშნავს, ანუ კონკრეტულად რა უნარები, ხო? რა თვისებები, რა ჩვევები უნდა მოიშორო, თქვათ, ის რაც ხელს გიშლის და შეიძინო ისეთები, რაც დაგეხმარება. უყურეთ, შეგახსენებთ, ხო, რომ როდესაც აკეთებ იმას, რასაც აკეთებ, იღებ იმ შედეგს, რომელიც დღეს გაქვს. თუ კი გინდა განსხვავებული შედეგის მიღება, უნდა განსხვავებულად იმოქმედო. იმისათვის, რომ განსხვავებულად იმოქმედო, უნდა განსხვავებულად იაზროვნო, განსხვავებული უნარჩვევები, თვისებები ცოდნა, ხო? და ესე იგი, უყურეთ, მაკინე მიღბალიო, ამიღბავთ ჩვენ თვითონ ვქმნით და აი ამ იღბლის შესაქმნელად რა უნარები, თვისებები და ჩვევები უნდა შეცვალოთ, რაც ხელს გიშლით და რა ახალი გამოიმუშაოთ. აი, შიში მოვიშორო და თავდაჯერებულობა და გამბედაობა შევიძინო. მეტად ვიზრუნო ჩემს პრობლემებზე, მოდი პრობლემა გადააგდე ჩემს მიზნებზე, ჩემს საკითხებზე, ხო? ნების ყოფა მჭირდება. ოკეი. უყურეთ, ესე იგი, რა არის, ხო? მიზან დასახული უნდა გავხდეთ, იკო იწერება შრომის მოყარე, ვიდრე ახლა ვარ რისკიანი. მომხმარებელი მჭირდებაო. მომხმარებელი რომ მოიზიდო, უნდა გაყიდვები ისწავლო, ესე იგი, გაყიდვების უნარი გაქვს, ხო? და რეკლამის მიდგომები. რწმენა გავიმჯობესო. რწმენა კარგია, მაგრამ მოქმედება არის ის, რაც შედეგებს გვაძლევს. ოკეი. ძალიან კარგი, იმედია ჩაგაფიქრეთ, ხო? და უყურე, უკვე გადავდივართ კონკრეტულ ქმედებებზე, რა ნაბიჯებს, ანუ რა ქმედებებს გააკეთებ უკვე იმისათვის, რომ ეს ახალი უნარჩვევები და თვისებები გამოიმუშაო, ძველები, რაც ხელს გიშლის, გადაყარო, მოიშორო, ხო? და რა ქმედებები, რა ნაბიჯები არის გასაკეთებელი. შეგიძლიათ ახლავე პირველი სამი ნაბიჯი, რასაც მაგალითად გააკეთებ 24 საათის განმავლობაში, აი ხვალსაღამომდე, რასაც გააკეთებ მომდევნო 2 დღის განმავლობაში, მეორე ნაბიჯი, და რასაც გააკეთებ ერთი კვირის განმავლობაში, მესამე ნაბიჯი გაწეროთ. ოკეი, აბა. მაგაში თქვენ დაგვეხმარებითო. კი ბატონო, თავდაჯერებულობის პროგრამაც გვაქვს, სიზარმაცის მოშორების პროგრამაც, ნებისყოფის გაძლიერება.
ეს ყველაფერი რეალურად გვაქვს და რეალურად ძალიან კარგად მუშაობს. თუ დაინტერესდით, რა თქმა უნდა, მოგწერეთ ამ პროგრამებს. და ესე იგი, აბა, ვინ არის ყოჩაღი და ვინ გაწერა პირველი სამი ნაბიჯი? რეჟიმი უნდა გავწერო ყოჩაღთან, მოდიახ, რეჟიმი გაწერო, დაიცვა. მოვიკრიბო გამბედაობა, მეტი ძალა. რა მოგცემს, რა მოგაკრეფინებს ამ გამბედაობას ხათვაბა, ამაზე დაფიქრდი. რა დაგეხმარება უმეს გამბედაობა გაქვს მაშინ, როდესაც ამა თუ იმ კუთხით რისკები გათვლილი გაქვს და დაზღვეული ხარ, ხო? გამბედაობა გაქვს მაშინ, როდესაც, არ ვიცი, გვერდში მოკვეფა ვიღაცა, ხო, ისეთი ადამიანი, რომელიც გვერდში დაგიდგება და ძალა და სიძლიერე იქნება. აი, არ ვიცი, ვის რა აძლევს, დაფიქრდი რა მოგცემს ამ გამბედაობას, ხო? და შესაბამისად, რა დაამატებდით კიდევ? აი ამ ყველაფერს რას დაამატებდით კიდევ? აი, უყურეთ, აი ასეთი საინტერესო დაგეგმარებას, კი, დაგეგმარებას მიყვართ შედეგამდე. უდაოდ ასია. ოკეი, დაგეგმარება, თუ კი გაქვს გეგმა, ეს იმას ნიშნავს, რომ გაქვს მიზანი. და მიზანი და გეგმა ჩათვალე, რომ 50% გარანტია უკვე ამ ბიზნეს მიღწევისა. თუ ხელიც გაანძრია და ჭკუაც დააყოლე, ხო, აუცილებლად იქნება მიზანი მიღწეული. შეიძლება ახლა ზუსტად იმ თარიღში არა, მაგრამ თუნდაც ცოტა მოგვიანებით ან თუნდაც ცოტა ადრე, რატომაც არა, ხო? ჩემი თავი უნდა შევიყვარო ყველაზე მეტად. რა დაგეხმარება, რომ თამუნა რომ საკუთარი თავი შეიყვარო, ხო? ანუ აი ეს და ეს სად მოვიძიო, ეს როგორ გავაკეთო, ხო? ამაზე მინდა რომ დაფიქრდეთ. სწორი რეჟიმის გაწერა, კი, რა თქმა უნდა. აბა, ვაგრძელებთ ჩვენს ვიდეოს. ვაგრძელებთ ჩვენს ჩართვას. ვაგრძელებთ, ვაგრძელებთ, გელოდებით. გელოდებით, გელოდებით. აჰა. ხედავთ უკვე აგერ ორ ადამიანს მიჩვენებს. მომწერეთ როგორ ჩანს, როგორ ისმის. მარინა. აჰა, გამარჯობა. როგორ ჩანს, როგორ ისმის, მომწერეთ ხომ ნორმალური ხილვადობას ვენადობა. აქ ვარ, აქ ხარ. სად ხარ, მარი? აჰა, მოვედიოთ იქო. პირველი ნაწილი ღია იყო. ხო, თუ არ გინახავთ, ნახავთ და ახლა ისმის კარგად, მადლობა თათი. მადლობა თიკო. Very good, very good. Okay. ავა, ჩემოძვირფასებო, ესე იგი, მეოთხე ვიდეო, ვინც ნახეთ, კოლაჟის შესახებ და მიზნის ფასეულობა და მიზანი რა მდგომარეობის დასამკვიდრებლად გინდა, ხო? აი, ამაზე ვიდეო, ვინც და ნახეთ უკვე 4 პლუს, დამიწერეთ 4 პლუს, ანუ 4-ია მეოთხე ვიდეო, ნახე, ეგ მაგის ნიშანი იქნება. ხო, ველოდები. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სიყვარულით სავსე გისმენთო, ძალიან კარგი. ვერ ნახე, ვიდეო დევს და ნახავ, ლეო, ნახე აუცილებლად. ესე იგი, უყურეთ, ხათუნამ გააკეთა, ძალიან კარგი, მშვენიერი, თათუნამაც, მარინა, ოჯახები ხართ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ესე იგი, ჩემოძვირფასებო, უყურეთ, თქვენ გქონდათ გასაკეთებელი, ხო, აი შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ალგორითმს, როგორ მიყვებით ნაბიჯ-ნაბიჯ. ცხოვრების მისია, მთლიანი ცხოვრების მისია და მიზანი, აქედან გამომდინარე, ამის განსაზღვრა, ამაზე დაფიქრება, ამის გაწერა იყო, ხო? ამ ცხოვრების მისიიდან და მიზნიდან, მთელი ცხოვრების მისია და მიზანი, აქედან გამომდინარე, უკვე ერთი წლის მიზანი უნდა დაგესახათ და ამ ერთი წლის მიზნიდან გამომდინარე, ამ ორი თვის, ამ ორ თვეში რა შედეგს მინდა რომ მივაღწიო, ხო?
აი ეს შემოკლებულად ხო ალგორითმი ამაში მდგომარეობდა და ესე იგი უყურეთ ორი თვის მიზანი და ერთი წლის მიზანი ფაქტობრივად ну ერთი მიზანია ხო უბრალოდ ორი თვის მიზანი ეს არის შუალედური რეალურად შუალედური ნაბიჯი იმისათვის რომ მიაღწიო ერთი წლის მიზანს და ასევე გქონდათ დავალება აი ვინც 4-იანები დამიწერეთ 4 პლუსი ვინც დამიწერეთ ხო გქონდათ დავალება რომ 10 ფასეულობა თქვენს მიერ არჩეული და დასახული მიზნის 10 ფასეულობა რომ გაგეწერათ. ვინ შეძლო და ვინ გაწერა ეს ფასეულობები? აი, შენი მიზანი რომ დაინახე, რა მასში ფასეული, რატომ არის ის შენთვის ფასეული, რა მასში მნიშვნელოვანი. აი, ეს თუ გაწერეთ, მოდი დამიწერეთ 10-იანი. 10-იანი იმის ნიშნად რომ დიახ 10 ფასეულობა გაწერე, ხო? ვისაც არ გაგიწერიათ ეს 10 ფასეულობა გაწერეთ აუცილებლად. ეხლა უყურეთ, ვისაც პირადი კოუჩები ყავთ, ხო? რა გამომივიდა, რა უშავს ხათო. თავარია რომ გაწერე ყოჩა, შვენიერე ელენემაც დაწერა, შვენიერი ყოჩა. ვისაც ყავთ პირადი კოუჩები, ჩემო ძერფასებო, ანუ ოქროს ну, верцхлис пакетс натилобрив, окрос пакетс, люкс пакетс, раткма унда. თქვენი коучები დაგეხმარებიან კიდევ უფრო დეტალურად ამის გამოკვლევაში, ვინც არა, მოდით თქვენ დამოუკიდებლად მოინდომეთ და მაქსიმალურად გულისყურით, მთელი მონდომებით გააკეთეთ ეს სავარჯიშო, მეოთხე სავარჯიშო. და აი ამ ვიდეოში მეოთხე სავარჯიშოს მეოთხე ვიდეოში მოცემული ტექნიკის გაღრმავებას გაძლევთ, ხო? ვფიქრობო ნინო, აჰა. ოკეი, ფიქრი კარგია, მაგრამ კეთებაც დაიწყე, ხო? მარტო ფიქრი არ არის შედეგის მომცე. აჰა. და მოდი აბა. მოდი ვინ მომწერა რომ აჰა. მარი, ჟვანია. თუმცა ხარ ასევე ელენე მათიანი დაწერა ხათუნა ვინც უკვე დაწერეთ ფასეულობები ხო თუ შეგიძლიათ რომ აი თითო ფასეულობა მაინც გაწეროთ რომ მე აი ეს ფასეულობა არის ჩემს მიზანში ამიტომ არის ჩემი მიზანი ასეთი ფასეული ხო თითო პასუხი მაინც არ არის საჭირო 10-ვე ან 8-ვე ხო თუ იქ რამდენიც გამოგივი და რამდენიც დაწერე ხო მაგრამ ერთი ფასეულობა მაინც ერთი ყველაზე მთავარი ფასეულობა რომ დაასახელოთ ამ თქვენი მიზნის და უყურეთ რას ვაკეთებთ თქვენც ვისაც ჯერ არ გაგიკეთებიათ და შემდგომ გააკეთებთ ხო აი შეგახსენებთ პირველ რიგში რომ 7 დღეა ვიდეო წდომაში და შესაბამისად მომდევნო 5 შაბათამდე იქნება მხოლოდ წდომაში ბოდიში ამ 5 შაბათამდე 5 შაბათს დაიდო და 5 შაბათამდე ამ კვირის 5 შაბათამდე იქნება წდომაში, ამიტომ დროულად გააკეთეთ. და სანამ ველოდები გოგოების პასუხებს ჩატში კომენტარების სახით რომ დაფასებული ვიყო, აგერ ელენემ დაწერა. მადლობა ელენე, ძალიან კარგი. ესე იგი, რატომ არის ეს მიზანი მნიშვნელოვანი და ფასეული? იმიტომ რომ გინდა რომ იყო დაფასებული, ხო? უყურე და ეხლა აი ამ ერთი ფასეულობის 1000 გვარად დაუსვამ კითხვას, ხო? თვითდამკვიდრებისა და რეალიზებული ქალის სტატუსი იქნება და ეს არის ფასეულობაო. მადლობა თიკო. აჰა. ოკეი. და უყურეთ ეხლა აი ამ პასუხებს ესე ღრმად გამოვიკვლევთ. თითქოს და ერთი და იგივე კითხვას დაგისვამთ, ხო? მაგრამ არ გაღიზიანდეთ, შეცადეთ რომ უპასუხოთ ყველა ჩემს კითხვას, იმიტომ რომ ეს იქნება თქვენთვის დიდი აღმოჩენების და მნიშვნელოვანი წინსვლის საწინდარი, ხო? Все, мне у сапар бавшебс давехмаро да сикетео. Ратом არის მნიშვნელოვანი ეს
ქმედება და აი ასეთი სიკეთე შენთვის ასეთ კითხოს დაგისვამდი მარია. რა თქმა უნდა ადამიანში ეს მოთხოვნილება დევს, ლეო წეს რომ ყველას უნდა როგორც ჩანს რომ იყოს დაფასებული და ახერებული, რა თქმა უნდა ეს მოთხოვნილება ჩვენში დევს. ისევე როგორც ყველას უნდა სიყვარული, ყველას უნდა ბედნიერება, ყველას უნდა სიამოვნება, ყველას უნდა უსაფრთხოება. ეს მოთხოვნილებები ჩვენში დევს. ესე იგი ჩემო ძვირ ფასებო, წისვლა მქონდეს ცხოვრებაში, ამიტომ არის ფასებული თათო. Tamam, ხო? ძალიან კარგი. ესე იგი, აი პასუხი ხომ არის შენი და ახლა ამ პასუხს ისევ დავუსვათ კითხვა. რატომ არის ეს შენთვის მნიშვნელოვანი? ხო? რატომ არის ეს შენთვის მნიშვნელოვანი? გაეცი პასუხი და კიდევ ერთხელ და აი ეს პასუხი რაც გავეცი, ეს რატომ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი? მიხვდით ხო? აი ეს პასუხი რომ გავეცი, ეს რატომ არის ჩემთვის ფასეული? ანუ უყურეთ 3-ჯერ, 4-ჯერ, აი ყოველჯერზე პასუხს რომ სცემ, და ეს რატომ არის შენთვის ფასეული? მომდევნო ჯერზე იგივე ეკითხები, ხო? ხო, მიხვდით? რით არის ეს შენთვის ფასეული? მიზნების რეალიზება ფასეულია. შენთვის რით არის ეს ფასეული? მარტოობის შიშირა შუაშია. რით არის შენთვის ეს მიზანი ფასეული? არსებობს ორი სახის მოტივაცია ლელას კომენტართან დაკავშირებით თვითონ. არის мотивация дан და არის мотивация кен, ხო? და მარტოობის შიშის გამო მინდა აღიარება, ხო? ეს არის мотивация дан, რომ ვაიმე ოღონდაც ამას გავექცე და ამიტომ მინდა რაღაც, ხო? ხოლო როდესაც იცი რა, ჩემი აზრით ჭეშმარიტ წარმატება და აღიარება სწორედაც რომ წერვალზე ასვლა და წერვალზე სიმარტოვია. მე პირადად ნაღლად არ მეშინია რაღაცნაირად მარტოობის. მე ყოველ შემთხვევაში ასე აღვიქვა ჩემს თავს, პირიქით საკმაოდ მიყვარს მარტო ყოფნა და ძალიან ადვილად შემიძლია რომ დიდხანს ვიყო მარტო. მადლიერება, რატომ არის მადლიერება შენთვის ფასეული, ხო? ხათუნა, შვილებისთვის სტიმულის მიცემა რატომ არის შენთვის მნიშვნელოვანი ფასეული, ხო? უპასუხე, მე იმასაც დაუსვი, რატომ არის ეს ჩემთვის ფასეული? რატომ არის წერვალების დაპყრობა შენთვის ფასეული, თამ, ხო? გასაგებია, ხო? ყოველ პასუხზე 3-ჯერ, 4-ჯერ დაუსვი. იგივე კითხვა. Twitch-ზე ფასების ასამაღლებლად ჩემი შესაძლებლობების ბოლომდე გამოსავლენად კეთილი და ახლა გადავდივართ მომდევნო კითხვაზე. აი 3-ჯერ, 4-ჯერ ერთი კითხვა ხომ გავიმეორეთ მომდევნოზე და რას ნიშნავს ეს შენთვის? რას ნიშნავს ეს შენთვის? იმიტომ რომ უყურეთ ერთი ადამიანისათვის ბედნიერება არის, არ ვიცი, ოჯახში ყოფნა და თქვათ შვილებთან და შვილიშვილებთან ჩახუტება. მეორისთვის ბედნიერება არის რაღაცა სუპერ ბიზნესის შექმნა. მესამესთვის ბედნიერება არის მარტო ზღვის პირას ყოფნა სიტყვაზე, ხო? ამიტომ, ესე იგი, რას მოგცემს ეს შენ? რას მოგცემს, რას მოგიტანს ეს შენ, ხო? მინდა რომ უსაფრთხოდ იგრძნო თავი და შენ ეს რას მოგცემს, რომ ისინი უსაფრთხოდ იქნებიან და მომავლის სიში არ იქნებათ, ხო? სიმშვიდესო, ეს სიმშვიდე რას მოგცემს? იმისთვის, რომ ჩემს თავს დავუმტკიცო და ამის დამტკიცება რას მოგცემს, ხო? უყურეთ, ისევ ერთი და იგივე კითხვა ბევრჯერ მეორდება. და ეს ბედნიერება და დაფასება რას მოგცემს, ხო? მიხდით ამ ისეთი ღრმა
თითქოს რაღაც არის მონოტონური, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ღრმა სამუშაოა, ხო? და რას ნიშნავს შენთვის ბედნიერება, ხო? აი ეს რას ნიშნავს ეს შენთვის? ყველა ცხოვრებისეული სიკეთეს, რას ნიშნავს შენთვის ყველა ცხოვრებისეული სიკეთე? ალბათ დაფიქრდი. ხო, ამაზე უპასუხე. რას ნიშნავს ეს შენთვის? რას ნიშნავს ეს შენთვის? რას ნიშნავს ეს შენთვის? ეს კითხვა სამჯერ, ოთხჯერ საკუთარ თავს დაუსვით. ეს კითხვა საკუთარ თავს დაუსვით სამჯერ, ოთხჯერ. და რომ მოვაპასუხები, ხო? რომ მოვაპასუხები. შენი შვილები, მათი წარმატება და შვიდი მომავალი რა მდგომარეობისთვის გინდა? უყურეთ, მომდევნო კითხვა არის, ეს ყველაფერი რა მდგომარეობისთვის მინდა? რა და შეიგრძენი, აი ეს მიზანი რო გაქვს და ამას რო ეს ფასეულობები აქვს და რო აი ამისთვის გინდა, რო აი ამას მოგცემს და რა რეალურად გვინდა რაღაცა კონკრეტული ჩვენი შინაგანი მდგომარეობა რომ დავიმკვიდროთ, ხო? და აი წარმოიდგინე რომ ეს ყველაფერი, ხო, აი რაც გინდა და მიაღწიე, გააკეთე და რა მდგომარეობა გეუფლება ამ მომენტში. აი კმაყოფილება შეიგრძენი ეს კმაყოფილება, თვით კმაყოფილება, ცხოვრებით კმაყოფილება, ხო? შეიგრძენი, ძალიან მინდა რომ აი ეს ღრმა კოლევა ამ განმეორებადი კითხვებით იმისთვის გავაკეთეთ რომ შეიგრძნო, აი რა მდგომარეობის მისაღებად გინდა ეს ყველაფერი, რისთვის ირჯები, რისთვის რისკენ იღწვი, ხო? რა გინდა, რა მდგომარეობის დამკვიდრება გინდა და შეიგრძენი ეს მდგომარეობა ძალიან კარგად და ეხლა ამ მდგომარეობის, ხო? ამ მდგომარეობის სიმბოლოები, ამ მდგომარეობის გამოსახულება, ამ მდგომარეობის ამსახველი სურათი შენთვის რაც არის, აი ელენემ წერს რომ სიმშვიდესო და აი რა არის შენთვის სიმშვიდის გამოსახულება, სიმშვიდის ამსახველი სურათი, სიმშვიდის ნიშანი, სიმშვიდის სიმბოლო, რამოდენიმე დაეწამოვიდეს, ხო, აი დაინახე რაღაცა, ვიღაცა რაღაც ბუნების სურათებს საკუთარ თავს, რაღაც სიმბოლოს, რაღაცა ნიშანს, რაღაცა გამოსახულებას დაინახე, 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 ნატოლი წერება რომ გამაძლიერებს, სიძლიერებს მომცემსო, ხო, გამბედაობას მომცემს და წარმოიდგინე რომ ამას მიაღწიე და აი ეს სიძლიერე და გამბედაობა შენშია, ეს მდგომარეობა შედი ამ სიძლიერისა და გამბედაობის მდგომარეობაში, ხო? და დაინახე, ოკეი, სიმბოლო დაინახე, სურათი დაინახე, გამოსახულება რამოდენიმე, რაც მეტი მით უფრო უკეთესი, ხო? 3-4 მაინც მინიმუმ. შესაძლებელია მეტიც იყოს, ხო? ოკეი. და აი ეხლა ეს გამოსახულებები რაც მოვიდა, ეს გამოსახულებები ჩემო ძვირფასებო. რაღაცა თქვათ, აი უსასრულობის ნიშანი შენ თვითონვე იქვე ხელით შეგიძლია დაწერო და ხატო ადამიანმა, ხო? გამოსახო. რაღაცა თუ კი იყო სურათი, ნებისმიერი სურათი შეგვიძლია რომ ინტერნეტში მოვიპოვოთ, ინტერნეტი იქნება, ჟურნალ-გაზეთები იქნება, ხო? მინდა რომ ეს გამოსახულებები მოძებნოთ და შექმნათ თქვენი კოლაჟი. ვის ჰქონდათ უკვე კოლაჟი გაკეთებული, მოდი მომწერეთ, აბა ერთიანი ჩატში, თუ კი კოლაჟი უკვე მზად ჰქონდათ. მზე ჩემი შვილები სიმწვანე პალმების ზღვა ნახატი შევადგინე უცებ. ოკეი, და რეალობაში შეგიძლია რომ მეკ შექმნა ხო ხა თქვენი სურათები გექნებათ და პალმებისა და მზეებისა ამობეჭდას კიდევ რა უნდა, ხო? ან ამოჭრას. აჰა, თამომ გააკეთა. თამო, ესე იგი მშვენიერი ყოჩახ
თუ კი მოვიდა კიდევ დამატებითი სიმბოლოები და გამოსახულებები აი ახლა დღეს ასე გაღრმავებულად რომ გავაკეთეთ. ხო? და უყურეთ ახლა მთავარი აზრი რა შემდგომარეობდა და რას ისე ხო? თუ კი კოლაჟი გაკეთებული ქონდა, ახლა რაც მოვიდა კიდე დამატებით დაამატე ამ შენს კოლაჟს, ხო? დაამატე ამ შენს კოლაჟს და ჩემო ძვირფასებო, მადლიერებას ვინაკეთებს, აბა ორიანები დამიწერეთ ჩატში, თამო, სულ უყურებო ყოჩახ, თამო. აჰა. ესე იგი, ახალი რამეებით მოვიდა თამო და თუ კიკი მოვიდა, მაშინ დაამატე ეს გამოსახულებები შენს კოლაჟს აუცილებლად და დავამატე კეთილი, აი ნინო აკეთებს მადლიერებას, მშვენიერი ოჩაღ ნინო. ჰმმ, ირმაც ძალიან კარგი. თამუნა. ჰმმ. ოკეი, და ესე იგი უყურეთ დილით ამ მადლიერებას რომ ჩამოწერ, მერე მიდი ამ შენს კოლაჟთან, მდგომარეობების კოლაჟთან, ხო? და აი შეხედი ამ სიმბოლოებს, აი ამ მდგომარეობის ამსახველ სიმბოლოებს, გამოსახულებებს, სურათებს შეხედე, შეიგრძენი, შედი ამ მდგომარეობაში, შედი ამ მდგომარეობაში, ხო? რამოდენი მეწამი საკმარისია? რა, 5 წამი, 10 წამი, თუ მეტი მოგინდა, მეტი იყავი, კი ბატონო, ხო? და ამობეჭდე, ნატო აუცილებლად ამობეჭდე. ამობეჭდა ეს ნიშნავს უკვე განსხეულება, ხო? გარკვეულ ასპექტში განსხეულება. ფიქრი, მილიონი ფიქრი გვაქვს თავში და აი, როდის გაგახსენდება, როდის დაგავიწყება, როდის გაიელვებს, როდის მოფრინდება, როდის წაფრინდება, არა და როდესაც უკვე დააფიქსირე, ხო? რაღაცა გამოსახულების სიმბოლოს სახით, ის უკვე დაფიქსირდა. და უყურე, როდესაც შენ ყოველდღივით მიდიხარ, ამას უყურებ, ამას მდგომარეობაში შედიხარ, შეიგრძნობ ამით, შენს ქვეცნობიერ საპროგრამებ ამ მიზნების მიღწევაზე. ეს არის მე მთავარი აზრი აი ამ სავარჯიშოსი. ძალიან უბრალო, მაგრამ ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან, ძალიან, ძალიან კარგი და ეფექტური სავარჯიშო. დღეს სულ ეს იყო, რაც მინდოდა რომ მომეცა თქვენთვის, აი ამ კოლაჟის გაღრმავებულად კიდევ გავლა და აი ამ მდგომარეობების, რომ იცოდე რა ეს მიზანი რომ მაქვს და ეს მიზანი რომ ფასეულია ჩემთვის ამიტომ და ამიტომ, ხო, რეალობაში აი ეს ამ მდგომარეობის მისაღწევად მინდა ეს და აი ეს მდგომარეობა რომ გაიაზროთ, ეს მდგომარეობა შეიგრძნოთ, ამ მდგომარეობების სიმბოლოები და გამოსახულებები რომ დაინახოთ, შემდგომ იპოვოთ, ამოჭრათ, ამობეჭდოთ, გაიკრათ თვალწინ და ამ ორი თვის განმავლობაში ეს რომ სულ მუდმივად თვალწინ გქონდეთ. ასევე მაინტერესებს, სანამ დავასრულებ, თქვენი ორი თვის მიზნები თუ გაწერეთ და კონკრეტიზაცია სადაც იპოვე, ნატო იქიდან ამობეჭდე, ინტერნეტიდან, სხვა საიდან უნდა ამობეჭდე. ან ჟურნალებიდან ამოჭრა. შეადგინო ის შენი, რაც წარმოგიდგა თვალწინ, ის შეადგინო, ხო? აი წეღან მაგალითად ერთ-ერთმა თქვენთაგანმა თქვა, რომ მე ჩემი შვილები და ზღვა და პალმებიო. ოკეი, საკუთარი თავისა და შვილების ფოტოები ყველას გვაქვს. სხვა და პალმების სურათების მოძებნას რა უნდა და ამის ამობეჭდას, ხო? ან ამოჭრას ჟურნალიდან და ჩააგარე შენი სურათები და აი ეს იქნება შენთვის ის სიმბოლო. ხო მიმიხვდეს? ჰმმ. ოკეი. აი ასეთნაირად. რაღაცის დახატვა შეიძლება ვინც ხატვა იცით და გამოგივათ, კი, რატომაც არა. რატომაც არა. ოკეი, ორი თვის მიზანი ამ პროგრამის შედეგად რა ამ პროგრამის გავლის პერიოდში რა შედეგები უნდა
ვთადოთ ორი თვის თავზე, რას უნდა მიაღწიოთ, რა უნდა გაკეთდეს, რა უნდა იყოს დადებული შედეგი. ეს თუ გაწერეთ კონკრეტულად ასევე, ეს მაინტერესებს. არანაირი დესკტოპი, არანაირი დესკტოპი. ამობეჭდე მატერიალური. დესკტოპზე რაც არის, ის არ არის მატერიალური. ნაწილობრივ მატერიალურია ციფრული პროგრამის სახით კომპიუტერში. თუ ციფრული კომპიუტერში არსებული ბედნიერება და მიღწეული მიზანი გინდა, დატოვე კომპიუტერში და თუ რეალური გინდა, მიეცი რეალური სახე. განასხეულე, განსხეულება. კი დავწერეთ. აჰა. გამოცდის ჩაბარების მეტი სხვა არაფერი არ გინდა, თამა? ამ ორ თვეში პროგრამისტ ხო, პროგრამა არის იმისთვის, რომ შენს მიზნებს მიაღწიო. საბოლოოს თუ არა, შუალედურს მაინც. შესაბამისად, ელენე, რა აპარატურა უნდა იყიდო კონკრეტულად, რამდენი თანხა უნდა ქონდეს შეგროვებული კონკრეტულად. კონკრეტიზაცია არის კოუჩინგში მთავარი. ხო, ფული შევაგროვე, ოკეი, 2 ლარი ააგროვე, ხვალვე, რან რა აგროვება უნდა. ეგ არის შენი მიზანი? არა. კონკრეტულად რა გინდა? 200 გინდა, 2000 გინდა, 200000 გინდა? გავწერე დეტალურად, ძალიან კარგი საუბარი. თუ ეს შესაძლებელია, ოკეი, ბინა სადმე იქ ზემოხვედურეთში 1000 ლარად გინდა ხათუნა, გაწერე კონკრეტული პარამეტრი. როგორი ბინა, სად, რა ფასად? კონკრეტიზაცია. ეს არის მთავარი. კარგით, ესე იგი, ვინც გაწერეთ კონკრეტულად ყოჩა, მშვენიერი, ვინც არა, კონკრეტიზაცია, კონკრეტული დეტალური მაჩვენებლები რომ გაწეროთ, მნიშვნელოვანია. ვისაც გყავთ კოუჩები, ისინი დაგიჯერენ და ზალით გაგაწერინებენ პირველ სესიაზე ამას. მე 1-2 კლიენტს უკვე გაუკეთე, ვინც არიან ლუქს პაკეტის კლიენტები. დანარჩენებს ეს ბედნიერება ჯერ წინ აქვთ, ხოლო ვინც დამოუკიდებლად მუშაობთ, მიჭირს კონკრეტიზაცია. ეს მის ნათი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ოკეი, გავწერე დეტალურად. კარგი, მაშინ ამით დავასრულოთ. აბა, მადლობა, რომ დღეს ჩემთან ერთად იყავით. ვიდეო იქნება ზომაში 1 კვირა. შესაბამისად, ამ 1 კვირაში დაამუშავეთ ძალიან ძალიან კარგად. აბა, დროებით.